გილოცავთ მომავალ 12 თვეს. TBC ბანკი 20 წლის. სიის მიხედვით გიგიშა აბაშიძეს მოსწონს ელენე იაშვილის სცენარი და არა გიგიშა რომელიც მაგაც ხავდა ნოველები რჩება ნოველებად. ისინი არანაირ ერთიან ფილმს არ გრავენ. ის კი რა ხანდახან ქალაქის სახეც კი არ იხატება ხოლმე ამ ნოველებიდან გამომდინარე. მოდით, არის ეს რო არ იყოს ძალადები, რო არ იყოს იცით რაღაც თქვენი სურვილების და ხედვის ღრევა, იმიტომ კი არა რო ღმერთმა დაიფარა. Nu am văzut nici filme bine, de ex stilistică și gata de buni. Răgătă xazi, răgătă detalii, cum e băgăm? E cu es, ciocul de izulebi. Magram că nu e bine moșcădit, amită am experiment și unde mi-e văzut monatile, o baro etmanetă foarte bine. Da, magram bine, nu e bine moșcădit. Să se simtă de cântări, ne văd astronomi, soldatul, când ცოტა ისტორიები, ცოტა დაფიქრდით. Ამ ერთი რაღაც, ამასაც ფერზე თორაზე. გიორგი, შენ პირველად გაიცანი, ხო? პირველად შევხვდით ერთმანეთს. Და ახლა რა ზომჯელობ? Როგორ განვავითაროთ სცენარი? Თქვენ ყველაზე კარგად გაცხადეთ. Იმიტომ რომ ეს სცენარი პრაქტიკულად მზადდა. თქვენ დღეს ერთმანეთს პირველად შეხვდით, ხო, თუ არ ვიცით? მოიდა, შორტები. ჩაცმული დღის ვიცადე. და ეს უნდა იყოს პირველი ვიდეო, რომ აი ამით უნდა დაიწყოს. მე ვიღებ ყველა. რატო არ მიჩემი? პირველად შეხვდი მე დღეს. არა, არა. და გუკვი იცი მისი აზრი და უშენ რას გააკეთე ხოლმე. კი, არ ვიცი, თქო, მაგრამ საკეთებია. Era ca chartul înjelobași. Chemi re istoria rețeva da agenda. Tu cai napirafre conte jandieri chartot, ho rogor stebe procesi. O ai regisori gadați. Nica șa șa ți șa regisori. Da pirvaladi monahazi ari tu ara. Ca ro udmurio. Ბედნიერება რომ იცოდი ამათთან შეხვედრა. ამათი გაცნობა და აი ასეთი ძალა რომ მოდის ქართულ კინოში, საერთოდ საქართველოში რა. ეს არის მარ ისეთი ბედნიერება ვერ აქვს. თქვენ თავად შეიძლება. ახალკაცი მეუბნება რომ შენ თავად მინდაო შოუ. მე ზარ ახალკაცთან მიგამშავოს, მაგრამ არ მინდა. ესეთი რამე გამოვა და ბოშობის რომ მეტყვი. Არა, არ დაგაშვებ. ჩვენ მინდა ერთად მიშაობა. არა, მე გარკვეულზე დავწვიარე, არ მარტო სამსახურზე დავწვიარე. ანუ ჩათვალე რომ ხალხს ვიცა იყოს, მინდიას არ იყოს. მამო გაჩხიკვაძე გინდა თვინე. გიგი მინდა. ხელი გძაყარე. გიგი მინდა. ანუ რაღაც გამომავალ მდგომარეობაში გარდაიქმნება. შენ დარახვენზე გიდა? მე ორივე მინდა, ან გიგი ან დარახვენზე, რომელია? რეჟისურაში ხალხს პრივილეგია არ აქვს. რა თქმა უნდა, აი ისეთივე უფლებები და ისეთივე სირთულეები, ისეთივე ცხოვრება აქვს როგორც მამაკაცს. სქესი არ აქვს. ესე იგი, რეჟისორს არ აქვს სქესი. რეჟისორი არ არის ქალისკაცის პროფესია. ეს არის არაადამიანური პროფესია, ამას მიეჩვენა.
ამავე მე ამავე გაფიქრე. გიგი რა გეფა? არა, მინა არ ამოვიდა. კაი, არ ამოვიდა. მე და. ვაი დედა. და მე კიდე თავიდან პარებ. ოდე სამსამით. გილოცავთ მომავალ 12 თვეს. TBC ბანკი 20 წლის.